პირველი სტუმარი უნდა წარგიდგინოთ. ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანია. დეკანოზი გიორგი თეოდორაშვილია ჩვენთან სტუმრად. მოგესალმებით, მამა. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მადლობა თქვენ რომ მოგესალმებით, ესე იგი, შემოდგომის ბოლო თვე დაიწყო და ვიწყებთ ჩვენს გვიან დილას. როგორ ხართ პირველ რიგში, როგორ გიგებთ? ძალიან დიდი მადლობა რომ მომეწვიეთ. მადლობა უმეს, კარგად ვარ და მიხარია თქვენთან რო ვარ. ჩვენც როგორც ყოველთვის გვიხარია რომ ჩვენთან ხართ და რაღაცნაირად საინტერესო საუბარი გვინდა რომ წარმართოთ. თქვენ არჩევებიც, ჩვენი მაყურებელიც ყოველთვის ელოდება, თან უკვე მარხვა დაიწყო. ჯერ არ დაიწყო. ბოდიშვილს. არგია რომ განწყობა გაქვს. ხო, კი ბატონო. მეთვეები ამერია შემოდგომაზე იმდენი ვილაპარაკე 28-ში. ამ თვის ბოლოს დაიწყო 28-ში, კი ბატონო. მოკლედ ეგ საკითხი ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენს მაყურებელსაც ალბათ აინტერესებს. ბევრი ადამიანი შეიძლება ესე დოგმატურად რაღაცებს არ იცნობდეს და ამისთვისაც არის საჭირო საუბარი მოძღვართან. ერთგვარად როგორ მოემზადოს შეიძლება ითქვას ადამიანი აი ამ ძალიან დიდი ამბისთვის, რასაც მარხვა ქვია, იმიტომ რომ ჩემს აღქმაში ესეა რომ მარხვა არ არის რაღაც გასტრონომიული შეზღუდვები და სცენარეულ რაღაცა ხორცშეჭამ თუ კარაქზე მომზადებულ რაღაცას ეს არ არის ის გარეგნული მხარე ალბათ ყველაფერი ეს და თავარი რაც არის ეს რო უთხრათ ჩვენს მაყურებელს აი პირველ რიგში მომზადება ამ დიდი გზისკენ საკმაოდ დიდი გზაა სულიერად თუ შევხედავთ ალბათ ამ ყველაფერს. საეკლესიო წესით, საეკლესიო განჩინებით წელიწადში არის 4 კალენდარული მარხვა. შობის მარხვა, საღდგომო მარხვა, ანუ დიდი მარხვა, პეტრე-პავლობის და მარიამის მარხვა. ყველა მართლმადიდებელი ქრისტიანისთვის სავალდებულოა 4-ვე კალენდარული მარხვის დაცვა. ჩვენ გვახასიათებს ხშირად გემოთმოყარეობა. აქაც გემოთმოყარეობა, ამ מחარ შევინახავ, იმ მარხვას არ შევინახავ. ეს მინდანი მიყვარს, ის მინდანი მაინც და მაინც არ მიყვარს, ეს ხატი ძალიან მომწონს, ну, ესე იგი რაღაც ვარჩევთ აქ. ყოლა დაუშვებელია, იმიტომ რომ ადამიანისთვის როგორც წელიწადის 4-ვე დრო საინტერესო და აუცილებელია, როგორც დილა აუცილებელი და საღამო, ასევე ეკლესიამ განაჩინა, რომ ჩვენ ხანდახან არ უნდა ვიყოთ ქრისტიანები, როცა ხასიათზე ვართ ან რაღაც განსაკუთრებულად მიჭირს, არამედ ეკლესიური ცხოვრება გულისხმობს ეკლესიის მიერ დადგენილ ყველა წეს განგებულებას, რაც ჩვენი სულის ხონებისათვის არის აუცილებელი. აი ამიტომ ყველა მარხვას თქვენ მართებულად ბრძანეთ, უცბად არ იწყება მარხვა. ჭირდება გარკვეული შემზადება. როგორც ყველა დღესასწაულს აქვს წინა დღესასწაული და პირდაპირ ადამიანი ვერ გაიგებს იმ დღესასწაულის შინაარსს. აი მაგალითად, ადამიანს რო ესაუბრო შობაზე, უცბად შობას ვერ გაიგებს, მას საკმაოდ ხანგრძლივი მარხვა უძღვის და მარხვა რო დაიწყო, მარხვასაც გარკვეული მომზადება ჭირდება. იმიტომ რომ თანამედროვე ქრისტიანს მარხვა გონია გარკვეული საკვებიდან თავის შეკავება და აცხადებს, რომ სულ მარხვაზე არა ვარ. ასე იციან ხოლმე. დიდხანია ხორცი არ მიმიღია და სულ მარხვაზე არა ვარ. ეს გაჭირვებაა. გაჭირვება სხვა რამეა და მარხვა სხვა რამეა. აი ყველაზე კარგად ძველ ქართულად მარხვა რას ნიშნავს? აი რუსულად არის პოსტ. სადარაჯო, საგუშაგო, შაშხანა უჭირავს ჯარისკაცს და იცავს, ხო, რაღაც გარკვეულ საგუშაგოს, სამხედრო რაღაც ტერიტორიას. და ქართულად არის დამარხვა, დაფლას დაცვას ნიშნავს. ჩვენ ახლობლები რო გარდაგვეცლება, ხო, მიწაში ვკრძალავთ და იმ ადგილს გარკვეულად, ასე ვთქვათ, ვალამაზეთ, ვასუფთავებთ. ოღონდ ის დროებით არის დაკრძალული, დამარხული, რაც დაცვას ნიშნავს, მისი სხეულის დაცვას ნიშნავს. ანუ მარხვა ნიშნავს ჩვენი ამხსარებლობის დაცვას, ვნებებიდან და ცოდვებიდან. რომ საზოგადოებამ კი არ დაინახოს ეს, რომ აი მე მარხვაზე ვარ და ასე შემდეგ. გარკვევით ამბობს მას ხო არის, ოდესაც მარხულობთ, ნუ ეჩვენებით საზოგადოებას მარხველებად. ნუ წამოჯდები სუფრის თავში
და ნუ იტყვი რომ აიცით ეს მომაწოდეთ ის არ მომაწოდეთ ვაიმე ეხლა მე მარხვაზე ვარ. მაგრამ მამა აქ რაღაცა მე პრობლემა იქნება, იმიტომ რომ შეიძლება მოხდე ისეთ სუფრაზე, სადაც არ არის სამარხო საჭმელი და მაშინ რა უნდა ქნა. ჯერ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ თუ მარხვაზე ვართ, არ წავიდეთ, მაგრამ თუ არის ისეთი მდგომარეობა ძალიან ახლობელია. შეგვიძლია რომ ამ შემთხვევაში დავარღვიოთ მარხვა, წმინდა მამები ამას აკეთებდნენ. აი მაგალითად წმინდა მამა და მორჩილი იყვნენ ერთ-ერთ ოჯახში, სამარხო არაფერი არ იყო, ხორცი მიირთვა წმინდა მამა, გამოდის და მორჩილი ეკითხება, რა ქენი მამაო, რა ვქენი, მე როგორც მწვანილი ისე მივიღე ის ხორცი, იმიტომ რომ მე პატივი ვეცი ოჯახს. წარმოიდგინე, დიასახლეს უნდა შეწუხდეს, ადგეს სამარხო გაგიკეთოს, ხო? და თან ამის აფიშირება ხდება, რომ აი ახლა მე მარხვაზე ვარ. ანუ ამის აფიშირებას ჯობია რომ დავარღვიოთ. ჯობია, ახლა კონტისი არ გავიგოთ, რომ ჩვენ ვიაროთ ყველგან და თან გამონაკლისი შეიძლება რამე თუ მარხვა არ არის მარტო საკვების მოკლება. მარხვაში ადამიანი ორგზის ქრისტიანია, აი მჩობლი ქრისტიანია, უფრო მეტად იცავს თავის ამხსარებლობას და რასაც მთელი წლის განმავლობაში ვერ აკეთებდა ან არ აკეთებდა, აძლიერებს ლოცვას, აძლიერებს ქველმოქმედებას, ფიქრობს მცნებების აღსრულებას ცხოვრების წესით და ამას უქადაგებს თავის მეგობრებს, ოჯახის წევრებს. ახლა როგორც მე მოვედი თქვენთან და მადლობა თქვენ ტელევიზიას, რომ თქვენი ტელევიზიის ეთერით უამრავი ადამიანი მოგვისმენს და შეიძლება დაფიქრდეს და 4 კვირის მერე დაიწყოს მარხვა. ეს თქვენ სიკეთეში გეთვლებათ. მეცმეთულება სიკეთეში და რამხელა ბედნიერება, რომ ჩვენი საუბარი ვინმესთვის იყოს მისაღები და დაფიქრდეს. შეიძლება დღეს არც ფიქრობდა, არც 1 კვირის მერე ფიქრობდა, მაგრამ დადგეს მის ცხოვრებაში განსაცდელი და თქვას, აქამდე ცხოვრობდი ისე როგორც მე მინდოდა, ხო? მოდი რა ერთ მამაოს მოусმინე ტელევიზიაში და მოდი აბა ერთი მეც დავიწყებ ამ მარხვას, იქნება უკეთესი გავხდე. კი ბატონო, მაგრამ რა მინდა კითხოთ, იცით, რომ ჩაგიკითხოთ რა, იმიტომ რომ შეიძლება ბევრს აინტერესებს, ხშირად ხდება, რომ ადამიანი დაიცავს მარხვას, თუ არის სწორი ტერმინი დაცვა მარხვის თუ. და ამ დროს ნუ იცავს იმ წესებს, რაც არის ყველაფერი, მაგრამ არ ეზიარება, არ ამბობს აღსარებას, ეკლესიაში არ დადის, არ ყავს სულიერი მოძღვარი, შორს არ წავალ და მე გამიკეთებია ასე პირადად და აი ეგ რო ვთქვათ, რამდენად არ მინდა ეს სიტყვა გამოვიყენო, მაგრამ ნუ რამდენად ეთულება ასე რომ ვთქვათ, სუდი სიტყვა, მე ეთულება ესეთი რაღაცა წმენა და ჩათვლა ერთმანეთთან არ ვიცი როგორ გულიკითხვა. ხო, იმიტომ რომ ამას აკეთებენ ადამიანები, მე გამიკეთებია ბევრი წლის წინ ასე, როდესაც დავიცავ მარხვა, მაგრამ ნუ არ ეზიარე, არ ვიყავი აღსარებელი და ასე შემდეგ. ალბათ ამას რას თქვენს თვალს ადევნებთ, ხო, სოციალურ ქსელში რამდენი კვების კონსულტანტი გამოდის და მოგვიწოდებენ ეს მიირთვით, ეს სასარგებლოა, ეს არ არის სასარგებლო. კი, აი უკვე ძალიან შევწუხდით ამ კონსულტაციას. შეიძლება აგეხებათ, მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანი ებრძვის წონას. თქვა, დაიწყე წონის კლება გინდა, დიეტაზე ხარ და რა გაინტერესებს პირველ რიგში, ხო? სასწორზე დგები ყოველდღიურად რამდენი დაიკელი, ხო? მარხვაში ქრისტიანს რა უნდა აინტერესებდეს ეს პირველ რიგში, რომ რამდენი ცოდვა ჩამოიშორა, რამდენ ცოდვას შეერკინა. მაგრამ თვითონ დამოუკიდებლად ვერაფერს ვერ გააკეთებს თუ მოძღვართან არ მევიდა, თუ უფლის მადლი არ მიიღო, თუ ცოდვები არ მოინანია და სულიერად არ შემბუსუბუქდა. იმიტომ რომ აი მარხვაშიც როგორც გითხარით, გამოთმოყვარეობა ადამიანს ახასიათებს, შეიძლება სამარხო კერძები იმდენი მიირთვას, დეკორატიული სოკოები მიირთვას ისე გემრიელად, როგორც წვადი თქვა, ხო? აი, მამა, ვიცით რა მინდა კიდე კითხოთ? სამარხო ნამცხრები როა, ანუ იმას რა სხვაობა აქვს? სამარხო გოჭი. ეგ არის ხანდაზმული ხალხისთვის და სტუდენტებისთვის. რაღაც გარკვეული ნუგეშია. ცოტა გემოთმოყვარეობაა, მაგრამ ცუდი ამაში არაფერი არ არის. მარხვაშიო თევზი იჭმება და არა მეთევზეო. ეს მითაი. მორიელს ესეთი თვისება აქვს, რომ თელი თვე არაფერს არ აჭამს მორიელი, მაგრამ შხამი უგროვდება უფრო. ანუ მარხვაში თქვენ მართებულად აღნიშნეთ, დიეტა რო არ გამოგვივიდეს და არ გვიხაროვდეს, რომ რა კარგია წონაში დავიკელი, თუმცა მარხვაში წონაში ვერ იკლებს. კი, ცომეულებს ჭამენ და უფრო სუფდებიან. გადადიან, მაგრამ ჩვენ უნდა დავიკლოთ სულიერი ჩვენი სული უნდა შემსუბუქდეს. ეს აღსარების და ზიარების გარეშე, მოძღვრის რეკომენდაციის გარეშე შეიძლება ფსიქიური აშლილობა დაგვემართოს და უფრო ხიბში ჩავარდეთ და სხვაზე უკეთესი გვეგონოს ჩვენი თავი. აი მე მარხვაზე ვარ, ის არ არის მარხვაზე. უკვე განკითხვაში ვარდები.
პავლე მოციქული ხაზგასმით აღნიშნავს, რომ ვინცო ხორცო მიირთმევსო, ნუ განეკითხავს იმას, ვინც ხორცს არ მიირთმევსო. ხო, მაგრამ მამა, ბევრი ჩემს გარშემო მეგობარიც და ზოგადად ადამიანი შემხვედრია, რომელსაც უთქვამს, რომ მე თქვენ საწყენად არ ვამბობ და არავის საწყენად, მაგრამ ამბობს, რომ მე არავის არ ვენდობი, მხოლოდ უფალთან პირდაპირ საუბრობ. არ მჭირდება მამაო. აი ესეთი განაცხადი აქვს ძალიან ბევრს. გასაგებია. აი ესეთ როგორ არის, რომ მე ექიმი, მე ცუდათა ვარ და ვიძახი, რომ ჰიპოკრატეს ვენდობი მარტო, მე არ მჭირდება ექიმი, კბილს ალბათ ჩემი თამოვიღებ, ან რაღაც ხო, ხო, კბილი რომ მაგრამ საიდანღაც ხო წამოვიდა ეს უნდა. გავიგე, მაგრამ კბილი რომ აკტკბდებათ, სტომატოლოგი როგორც გინდა არ მოგწონდეთ, არ მიხვალთ სტომატოლოგთან? ან ბრანაზლავის ოპერაცია რო გჭირდებათ, ქირურგი არ არის საჭირო? და მე ჰიპოკრატე ძალიან მიყვარს, ვენდობი ძალიან პატიოსანი კაცი იყო, მაგრამ ექიმებს ვერ ვიტან. აი რა გავაკეთოთ, როგორ რა გვეშველება, ხო? ადამიანი რომელიც კლინიკაში არის, მას არ აინტერესებს ექიმი რა მანქანით დადის, როგორ სახლში ცხოვრობს და როგორ ცხოვრებას ეწევა. მას ერთი სული აქვს, ექიმი მოვიდეს და ოპერაცია გაუკეთოს, ხო? ნუ მე ვფიქრობ, რომ აქ ბევრად უფრო ღრმა თემაა, უფრო სულიერი, იმიტომ რომ ადამიანი ყვება თავის მთავარ ცხოვრებისეულ შეცდომებს. განკაცებულმა ღმერთმა პირველი რაც გააკეთა, ეს არის ეკლესია დაარსა და ხელმწიფება, ცოდვების, პატიების და არპატიების გადასცა მოციქულებს. ჩვენი ეკლესია არის სამოციქულო ეკლესია. აი ეს ხელდასხმა, ხირიტონია, რაც იესო ქრისტემ გადასცა მოციქულებს, მოციქულებმა გადასცეს მოციქულებრივ მამებს, შემდეგ ეპისკოპოსებს, ღუდლებს და დღემდე მოვიდა აქამდე. აი ამიტომ მე თუ მინდა რომ ცოდვები მეპატიოს, მარხვის დანიშნულება პირველი ეგ არის რომ მე შემსუბუქდე ჩემი ვნებებისგან და ცოდვებისგან და ახსარება ჩავაბარო ღმერთს მოძღვრის თანდასწრებით. ჩვენ მოძღვარს კი არ ვაბარებთ ახსარებას. ხატი არის დაბრძანებული ანალოგიაზე და სახარება. ღვთის წინაშე ვამბობთ ახსარებას და ესწრება მოძღვარი, რომელიც კონსულტაციას გვიწევს, ადვოკატია ჩვენი. რომელიც გვეხმარება და გამშვიდებს, ნუ გეშინია ჩემო შვილო გეუბნება, ჩემო ძმაო, ეხლა ეს წაიკითხე, ესი აღარ გააკეთო, ისი აღარ გააკეთო. შეიძლება თვითონ მოძღვარი არ იცავდეს, ჯვარი წერია, მაგრამ შეიძლება რაღაცას არ იცავდეს, მაგრამ შენ ზუსტად გარიგებს რა უნდა გააკეთო. ეხლა ჩემი პირადი ექიმი, ჩემი სულიერი შვილია თვითონ თამბაქოს ეწევა. გულის კარდიოლოგია, მაგრამ მეც არ მოუწევ თამბაქოს, მაგრამ რასაც ის მე მარიგებ და ყველაფერს ვასწორებდი და კარგად მე კი მას არ ვიძახი რომ ჩვენ უნდა დავარღვიოთ ძლება, მაგრამ აი იესო ქრისტე ფარისევლებზე და მწიგნობრებზე საზოგადოებას ეუბნება, რასაც ისინი გეუბნებიან, შეასრულეთ, მაგრამ მათ ნუ მიბაძავთო. აი ხლა აი ფარისევლობაზე აი პირდაპირ გეტყვით დღეს სასულიერო პირი არ ვასახელებ ვინარი ამბობს რომ ეშმაკსო ლოცვისა არ ეშინიაო და მე არ ვამბობ უფალო შემიწყალიო და ჩვენც ესე ხო არ უნდა გავაკეთოთ არა ეგ იცით რას ნიშნავს ეგ რომ ფიზიკის მასწავლებელმა თქვას რომ ყინულის ცეცხლში არ დნება ეკლესიაში გაწევრიანება ხდება ნათლისღების საიდუმლოდ და ნათლისღების საიდუმლო იწყება კვეთებულის შეფუცების ლოცვებით იწყება ეშმაკი გადის ადამიანიდან შეფუცებით ანუ ლოცვებით და თუ ეშმაკს ჩვენი ლოცვების არ ეშინია მაშინ მე რითი მოვერიო მაშინ იარაღი უნდა ვესწროლო ხო მაგრამ მე მინახავ ძალიან ბევრი ადამიანი რომელიც ეკლესიაში შედის ლოცულობს მაგრამ გამოდის და ძალიან ცუდად იქცევა იმ მოძღვარს დაუჯეროთ თუ ეკლესიას დაუჯეროთ და სახარებას დაუჯეროთ ხო ილოცეთ რომ არ ჩავარდეთ განსაცდელში ქრისტიანობას ეხლა მე ქრისტეს დაუჯერო თუ რომელიღაც სასულიერობის დაუჯერო რა თქმა უნდა ქრისტეს დაუჯეროთ მაგრამ მე ვამბობ რომ არის ძალიან ბევრი ადამიანი რომელიც ხანდახან შეიძლება მეც ყოფილვარ მსგავს სიტუაციაში ეკლესიაშიც და იმის გარეთაც ლოცულობს ამბობენ ლოცვას იციან მამაო ჩვენოც იციან უფალო შეგვიწყალენიც იციან ყველა ესეთი მთავარი ლოცვა იციან ამბობენ მაგრამ გარეთ გამოდიან და რაღაც საშინელებებს ფარისევლებზე ხო ნაშკარად მომზადებულები მოხვედით ხო რა თქმა უნდა ძალიან დიდი მადლობა ძალიან კარგია ეს ერთ ადგილზე წერია მარტო ახალ აღთქმაში იაკობის ეპისტოლოში წმენა საქმეების გარეშე მკვდარი ანუ საქმე თავარი ეს ჩვენ მარხულობთ მაგრამ ეშმაკი საერთოდ არ ჭამს არაფერს სულ მარხვაზია ჩვენ შეიძლება ღვიძარებაში ვიყოთ იმას საერთოდ არ ძინავს ასე ეუბნება ანტონი დის
შენ მომგვიძარე ხარო, მე საერთოდ არ მძინავსო, შენ მარხულობო, მე საერთოდ არ ვჭამო, მაგრამ რაც შენ გაქვსო სიმდაბლე, მე არ გამაჩნიო. ესმით? შეიძლება ყველაფერი შეასრულო, რაც ბიბლიაში წერია, მაგრამ სიმდაბლე არ კონდეს, უბრალოება, სიყვარული არ კონდეს, სიკეთე არ კონდეს, ადამიანი არ გეცოდებოდეს. ანუ მთავარია საქციელი. ქმედება. მთავარია ქმედება. ასევე არ ვიცი დღეს პროგრამაში თქვენ გიწერია თუ არა, დღეს მიცვალებულთა ხსენებაა და არ გამოგჩეს რა. დღეს არის დიმიტრის შაბათი. და ყოველი მარხვის დაწყების წინ, განსაკუთრებით დიდ მარხვაშიც და შობის მარხვაშიც ეკლესია მიცვალებულებს იხსენიებს. და მინდა რომ დღეს ცოტა ოდნავ მაინც ამას შევეხოთ, იმიტომ რომ ჩვენ სამწუხაროდ თანამედროვე ქრისტიანებს და საერთოდ საზოგადოებას არასწორად დამოკიდებულება გვაქვს მიცვალებულებთან. მკვდრებს ვეძახით მათ და ისინი მკვდრები არ არიან. ისინი არიან გარდაცვალებული ადამიანები, რომლებიც სხეულის გარეშე არსებობენ მიღმა სამყაროში. სხვაგან ზომილებაში ჩვენ სოცხლები მარხვას სანამ დავიწყებთ, უნდა გავიხსენოთ ის ადამიანები, ვინც ერთ დროს ჩვენსავით სხეულში ცხოვრობდნენ, ოღონდ დღეს სხეულიდან გამოსულები არიან და ჩვენ გველოდებიან. ეხლა ნეტა მამაოს თუ გავახსენდები, ნეტა ჩემს სულიერ შვილებს, ჩემს მეგობრებს, ჩემს ნათესავებს თუ გავახსენდები, ტაძარში მივა და სანთელს თუ დამინთებს. ეს აუცილებელია. კი ბატონო. ჩვენ მაინც იქ ზღვარზე მივედით, სადაც აი ფარისეულობასა და რწმენაზე გადის ეგ ზღვარი, იმიტომ რომ რაც შენც ახსენეთ, აკო, ეგ ძალიან მნიშვნელოვანია რა. ქრისტესის ამბავი, რომელიც ტაძარში ლოცულობდა მებაჟე და მეზვერე და მებაჟე. ხო, ფარისეველი, რომელიც და მე ვერ ბედავდა ახედვას ღმერთისკენ, ხო, რომელიც აი ეგ ხო ადამიანურია ამავე დროს, იმიტომ რომ ჩვენც ადამიანები ვარ და ეს ამ პარტაუნება თუ პატიმოყვარეობამ შეიძლება გვიბიძგოს კიდე რომ აი მე კარგი ქრისტიანი ვარ, ყველაფერს ვასრულებ, მოძღვარი მყავს, აღსარებას ვაბარებ, ეზიარები, აი ხო შეიძლება ამაში ჩავარდე ისე რომ გადახვიდე აი ამ ზღვარს, სადაც არის ჭეშმარიტი რწმენა და არის ფარისეულობა ამავე დროს. სულ არსებობს ორი კატეგორიის ადამიანი. თუ დაკვირვებული ხარ სახარებაში, სულ ორ ადამიანზეა საუბარი. ორი ავაზაკია გაკვირვული მაცხოვრის გარშემო. ლაზარე და დიდარი, უფროსი შვილი და უძღები შვილი, მეზვერე და ფარისეველი. მეტი არ არსებობს. ანუ მოჩვენებითად მართალი და რეალურად ცოდვილი. და სამწუხაროდ ფარისევლები უფრო მრავლად არიან დღეს, კარგად შენიღბული, თეთრად შეფეთქილი საფლავები. იესო ქრისტე განკაცებული ღმერთი რომ მოდის, მეძავებს და ყაჩაღებს და ავაზაკებს კი არ მოუწოდებს. პირველ რიგში იწყებს იმად გამოსწორებას, ვისაც თავისთავი მართალი გონია. ვაი თქვენ და ფარისევლებო და მწიგნობრო. ასეთ შეიძლება მეც ვიყო. და ისეთი ხალხი, ვინც რელიგიის მსახურია, წარჩინებულია, პატივშია, დიდებაშია, მაგრამ ამ დროს თეთრად შეფეთქილი საფლავი. რაც ნიშნავს იცით, რომ აი ებრაელების ცოტა ისეთი ნიადაგი აქვთ, იქ მიწა ნაკლებად არის და გამოქვაბულებში დებდნენ მიცვალებულებს. აკლდამებში. ის ხო სუნი იქნებოდა, მიფარებული ქონდა ლოდი და გარედან თეთრად ღებავდნენ. ანუ გარედან შეფეთქილია, შელამაზებულია და შიგნიდან ყარს. აი საფლავებს შეადარა ასეთი ადამიანები, რომელსაც ფარისევლები ქვიათ. ანუ გარეგნულად რომ ადამიანებს აჩვენებენ, როგორი კარგები არიან, სხვაზე უკეთესები არიან, მაგრამ შიგნიდან და თვითონ ჯერათ, რომ ძალიან ღვთისმიერი ხალხია. ხო, და აი მარხვაც მაგიტომ არის, ასეთები რომ არ ვიყოთ მარხვაშიო, მათ ნუ მიემსგავსებითო. ისინი მოსაჩვენებლად მარხულობდნენ, დადგებოდნენ ტაძრის წინ და ხელებს აღაპყრობდნენ, ზოგიერთი ეხლა რომ მარშრუტკის ზღოლი რო პირჯვარს გადაიწერს და ყველა პირჯვარს რო იწერს ამ დროს, ხო? აი ასეთ რამაზე არ არის საუბარი, პირჯვარს როცა იწერ, ჯვარცმული მაცხოვარი უნდა წარმოიდგინო, ამას აქვს მნიშვნელობა და არა იმიტომ რომ რაღაც თქვათ ხორციელი რაღაცის წარმატება გინდა. ხო და აი ეს არის მარხვაში მთავარი, რომ მე აღარ უნდა ვიყო ფარისეველი, ანუ მოჩვენებითად კარგი და სხვისი განკითხვა კი არ უნდა დავიწყო, გულზე უნდა დავიდო, ხელი და ვთქვა, რომ ღერთო მილხინე ცოდულს და ამას შემიწყალე მე. ის ესეთია, რა ჩემი საქმეა. მე ჩემი ცოდვები, აი თანამედროვე გავრცელებული ცოდვა არის მოგეხსენებათ განკითხვა, ხო? ძირითადად მოდელს განეკითხავს, წამყვანი, სპორტსმენს, ექიმს და ასე შემდეგ. რატო ხდება იცით ეს ყველაფერი? ადამიანს საკუთარ ცოდვებს ვერ ხედავს.
თამამად განეკითხავს, მე ამას არ გავაკეთებდი, მე ამას არ ჩავიცმევდი, მე ამას ასე არ ვიტყოდი, მე ამას არ დავიფარებდი, მე ამას ესე არ წავისვალდი. და მე მაგას რა ამბობენ, მე ემართებათ ეგ. ხანდახან უარეს. ზუსტად. ემართება. აი დღეს როგორც კი თქვენ ვინმეს შვილი, ქმარი ან ცოდი რო დაინახო და თქვათ რამე ცუდი, ხვალ შეიძლება იგივე გააკეთოს. კი, ზუსტად. კი ბატონო, მოდით აი ბარემ მაშინ ისიც ვთქვათ, რადგანაც ჩვენ ასე თუ ისე საზოგადოებას შევეხეთ, იმიტომ რომ ის რაც ჩამოთვალეთ საზოგადოებაა სხვადასხვა პროფესიის თუ სხვადასხვა განწყობისაც კი ადამიანების საზოგადოებაა და თუ ჩვენ იმ პოსტულატს ვიზიარებთ რომ ღმერთი სიყვარულია, მაშინ სად გაქრა ეგ სიყვარული, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ საზოგადოებაში დაყოფას, ერთმანეთის ლანძღვას, გინებას, მათ შორის ხანდახან მიცვალებულებზე, ხანდახან ისეთ ადამიანებზე, ვინც არ იმსახურებენ წაქცეულზე, დაცინვას, ლანძღვაგინებას და ამავე დროს დეკლარირებულად ჩვენ მართლმადიდებლები ვართ, ქრისტიანები ვართ. ამავე დროს დავდივართ მჩხიბავებთან, ეცნობით, ყოველდღიურ, კარგად ასე შემდეგ. აი ეგ ყველაფერი რანაირად შეიძლება ერთად თავსდებოდეს. ძალიან კარგი მიქსია ეს. ძალიან პატარა საზოგადოებაში, პატარას მე რიცხოვნობით გულისხმობ, თორე ქართველი ერი პატარა ერი არ არის ზოგადად, მაგრამ რიცხოვნობით როგორ შეიძლება ეგ ხდებოდეს? რომ ბძანეთ რომ ღმერთი სიყვარულია, სიყვარული გადაგვარჩენს, მთავარია სიყვარული, ივერია გავწყინდება. ეს კლიშე გახდა უკვე, იცით? ეს ყველაფერი გახდა უკვე მოჩვენებითად გახდა ეს ყველაფერი. თავარია სიყვარული, თავარი სიყვარულია, რა არის სიყვარული? იცით რამდენმა ადამიანმა არ იცის რა არის სიყვარული? რა არის სიყვარული და რითი იზომება სიყვარული? სიყვარული იზომება მსხვერპლით. შენ რო აცხადებ რომ ნებისმიერ ადამიანი აცხადებს რომ ღმერთი უყვარს, მაგრამ არხავს ვერ ინახავს, ხო? არ ლოცულობს. თუ ღმერთი გიყვარს, რატო არ ლოცულობს? რაღაცა გაიღე. თუ ადამიანები გიყვარს და იძახი რომ ღმერთი სიყვარულია, რატო გძულს, რატო ხარ შურიანი, რატო განეკითხავ და რატო ხარ ბოღმა? დანერვოზებულები რა დავდივართ, სხვისი შურის და გამო ხო უნდა მივხვდეთ ამას არა? რატომ არის რომ სულ ქართველებმა ერთმანეთის შევჭამეთ და ამ დროს რო ვკითხო 2000 წელზე მეტია მართლმადიდებლები ვართ და ეს სიტყვები სადღეგრძელოში შემორჩა მარტო. ყანწით ხელში ჩვენ წინაპრებს გაუმარჯოს, რამდენი ქართველი მივიდა ეხლა და დღეს ეკლესიაში სანთელი დაანთო ჯვარცმასთან თავისი მიცვალებულის გამო. მაგრამ მეკითხებია, რამდენი ხვარი უნდა დაუკლა მიცვალებულს კი არ უკლავენ სხვას, თვითონ უნდათ რომ მე ის ხვარი მიირთმენ. მიცვალებული არის სული და მას სჭირდება ლოცვა. ზუსტად მარხვაში უნდა გახსოვდეს რომ შენც ერთხელ დადგება დრო და შენი სულიც გამოვა სხეულიდან და სანამ გამოვა იცხოვრე სულიერად რომ შენი სული არ იყოს გაუნათლებელი. ჯოჯოხეთი და სამოთხე აქ იწყება. შენ თუ აქ ჯოჯოხეთში ცხოვრობ, იქ სამოთხეში ვერ მოხვდები. ანუ ჯოჯოხეთში ცხოვრობს შურიანი ადამიანი, ბოღმა ადამიანი, ვინც რისხანებაშია, სულ ჭუბო, სულ ბიციტყვაობს, არაფერი არ მოწონს, ხო? და აი ბერპაის ეკითხებიან რომ რა არისო კარგი და ცუდი ადამიანი როგორიაო და ბუს ეკითხებიან რა ხდებაო ქვეყანაზეო და იგლივო სკორეაო კონსერვის ქილები და ნაგავიყრიაო ფუტკარს ეკითხებიან რა ხდებაო და ყველგან ყვავილები და ვარდებიაო რა ხო და აი აქ თუ შენ ყვავილებში და ვარდებში არ ცხოვრობ და არ ახარ თავდაბალი არ მარხულობ სიკეთეს არ აკეთებ და შენი ცხოვრების წესი პირდაპირ პროპორციული არ არის შენ სულიერ ცხოვრებასთან, ქრისტიანობასთან, მაშინ ხარ ფარისეველი და მწიგნობარი. აი ამიტომ ძალიან დიდი მადლობა რომ ეს თემა ჩვენ გავშალეთ და რა თქმა უნდა ეს არ არის საკმარისი, მაგრამ ადამიანს თუ უნდა რომ საქართველოს გადაარჩინოს, თავისი ოჯახი გადაარჩინოს, სოფლიო შეცვალოს, თვითონ უნდა შეიცვალოს. აუცილებლად. თუ ჩვენ მარხვის ბოლოს ისევ ისეთები ვიქნებით, აზრი არ აქვს. თუ ეხლა ჩვენი გადაცემის მერე ერთმა ადამიანმა მაინც არ შეცვალა ცხოვრების წესი ან არ დაფიქრდა, მაშინ ჩვენ ტყუილად გვისაუბრია ეხლა. ერთი ადამიანის მოქცევა ნიშნავს მთელი სამყაროს მოქცევას. ვინც ერთი ადამიანის სული გადაარჩინა, მან მთელი სამყარო გადაარჩინა. და ვინც ერთ ადამიანს გული ატკინა, ვერ ცხონდება. თუ ერთი ადამიანის ჯოჯოხეთში გამგზავრება გამიხარდება, მე ვერ ვცხონდები და მე ცუდი ადამიანი ვარ. ეს მე მგონი არ არის რთული გასაგები, ხო? და მარხვალ ადამიანს რა უნდა ეტყობოდეს, იცით? რომ ის უკეთესია, აღარ ჭუბობს, აღარ ყვირის, აღარ განეკითხავს არავინ, თავჩაღუნული დადის მეზვერესავით და თავის თავში ეძებს შეცდომებს.
რომ აი სულ ჩემ ცოლზე და ჩემ ქმარზე რომ ლაპარაკობ, ცუდია. კაცო, მე მგონი მე ვარ ცუდი და ის იმიტომ არის ცუდი. ის ჩემი ქმარი რომ ყვირის და სმა დაიწყო, იმიტომ რომ მე არა ვარ ისეთი მეუღლე. არ არის სითბო ოჯახში და ჩემი ქმარი იმიტომ მოდის ნასვამი ხშირად. ან ჩემი ცოლი სულ იმიტომ ჩხუბობს, რომ მე არა ვარ კარგი ქმარი. ამდენს რო უსვამ. როდის მოვტანე ყვავილები აღარ მახსოვს ბოლოს, ხო? რომ მოვდივარ უკვე ისეთი ნაკეიფარი ვარ, სულ არ მაინტერესებს ჩემი ცოლი ამ მდგომარეობაში. და მარხვაში აღარ უნდა დავლიოთ. მარხვაში უნდა არც ლუდის სხვათა შორის მაგაზე ამბობენ სცენარეულია, არ შეიძლება ის. აი ახალ თაობაზე მინდა კითხოთ, საკმაოდ განსხვავებული ზედმეტად მე მგონი განვითარებული და ძალიან მაგარი ახალი. რას უძახეთ განვითარებას გააჩნია? ნუ მე მაგალითად ეხლა რასაც უყურებ ამ ახალ ტექნოლოგიურად. მაგათ ასაკში მე არ ვიყავი ეგეთი განვითარებული. ტექნოლოგიურად განვითარებული, იმიტომ რომ ბავშვი რო იბადება უკვე იცის როგორ უნდა ხო, მაგრამ ის იმდენი ტვინი ხო უნდა კონდეს რომ ეს ყველაფერი მოახერხოს. მე მაგას ეხას ვერ ვაკეთებ რაღაცეებს და ნუ მე ვფიქრობ რომ ჩვენზე მაგრები არიან, მაგრამ გააჩნია რა შემთხვევაში. კი ბატონო. მაგრამ მე მაინტერესებს ეს ახალი თაობა როგორ შეიძლება რომ თქვათ ესე მოვაქციოთ ეკლესიისკენ, იმიტომ რომ არის ესეთი მოსაზრებაც რომ დიდად მოდაში არ არის ეკლესიურობა, ეს რაღაცა მარხვის შენახვა, ზოგისთვის ისიც ძალიან კარგი ესეთ სიტყვას ვიხმარ, პონტია რომ ათეისტია და ასე შემდეგ. ანუ აი რანაირად გავაკეთოთ ისე რომ გავაგებინოთ ახალ თაობას, რომ აქ მოდა და სტილი არაფერ შუაში არ არის. აი ჩემთან მაგალითად ვერჯილ მოსულა ქალბატონი, ან მამაკაცი და უთქვია მე არ მცალია რომ ვიარო და აი თუ შეიძლება ჩემი შვილი ივლის ტაძარში. ჩემს მაგივრათო? და თან სტიკარი ჩააცვი. ესე არ არის ჩემო კარგებო რა. ფსიქოლოგებიც გვეთანხმებიან ამაში, თუ შენ გინდა რომ შენი შვილი სიგარეტს არ ეწეოდეს, შენ არ უნდა ეწეოდეს სიგარეტს. თუ გინდა რომ შენი შვილი არ ბილს იტყვაოდეს, შენ არ უნდა ბილს იტყვაოდე. თუ გინდა რომ შენი შვილი იყოს კეთილი და რელიგიური, შენ უნდა იყო დაანებეთო თქვენი შვილების აღზრდას თავი. შენ აღზარდე შენი თავი და შენი შვილი დაინახავს რა არის სიკეთე რა არის. პირადი მაგალითი. გასაგებია. მარტო რომ ვილოცო რომ აი ჩემი შვილი კარგად იყოს, ასე არ არის. მამაჩემი მაგალითად ციგნიერი კაცი იყო და მე ვხედავდი რომ დილა რო თენდებოდა ციგნია ჭირა ხელში, ღამდებოდა ციგნი. მეც მიყვარს ციგნი. მას რო განსხვავებული სასმისი ჭერებოდა, მეც განსხვავებული სასმისი მეჭირებოდა ხელში. დედა რომელიც ეწევა თამბაქოს, შვილიც იგივეს გააკეთებს. მამა რომელიც ბილს იტყვაობს, აი 99% ეს მე მგონი ყველა დამეთანხმება ამაში, რომ იგივეს აკეთებენ. მარტო სიტყვიერად, აი კორლეონე იყო მე მგონი მაფიოზი, რომ რასაც მე გეუბნები შვილო ის გააკეთე, რასაც მე ვაკეთებო ის არ გააკეთო, მაგრამ შვილმა ის გააკეთა, რაც მამა დაინახა ის გააკეთა. ამიტომ ჩვენი თავი აღზარდოთ. ეხლა მე მრევლს რომ მოუწოდო, იმარხულეთ, მე რესტორნებში ვიარო, ხო არ იქნება მართებულია რა. კარგია, როცა მოძღვარი ამბობს და ასრულებს კიდეც. მის სიტყვას უკვე ძალა აქვს. მაგრამ არის მოძღვარი, რომელიც ამბიონზე ძალიან კარგად ქადაგებს, მაგრამ ქუჩაში რო გამოვა, სულ სხვანაირად იქცევა. და მრევლი ამას რო ხედავს, მე ცოტა გული უცრუდება, ხო? ეგრეც არის. ამიტომ ასე არის შვილი და მშობელიც. აი, ეხლა სანამ შემოვიდოდი თქვენი ერთ-ერთი თანამშრომელი მესაუბრებოდა შვილზე, რომ შვილს ვესაუბრებიო რელიგიაზე. თქვენ უნდა ესაუბროთ შვილებს ღმერთზე. ოღონდ ისე კი არა, ვიღაცა მოხუცებული კაცი არის სადღაცა შორს. იქნებ სკოლებშიც უნდა ისწავლებოდეს. უკვე არის მზაობა, მადლობა ჩვენს ხელისუფლებას ამით აქედან გამომდინარე, რომ უკვე საპატრიარქო ამზადებს, მე ვიცი რომ 50 სასულიერო პირი უკვე მზად არის, რომ შევიდნენ სკოლებში. აი სკოლაში სადაც ჭეშმარიტება არ ისწავლება, აი ძალიან კარგია ფიზიკა, მათემატიკა, ქიმია, ყველაფერი კარგია, მაგრამ ჭეშმარიტებას ბავშვი თუ ბავშვობიდან არ აზიარე. აი მე ხო ისეთი ადამიანები, ცოტა ბინძური ადამიანები, აი ესე ეტყვიან და აბა გამოდით ქუჩაში ახლა დაამხეთ თავრობა. არა ჩვენ რაშუაში ვართ ახალგაზრდობა გამოდის. ჩვენ რაშუაში ვართ ახალგაზრდები გამოდიან, ჯენზი თაობას ეძახიან, ხო? შვილო, შენ ქუჩაში რომ აპირებ სახელმწიფო აშენო და თავრობა შეცვალო, სულ ქუჩაში დარჩები. ვისაც მოიყვან, მე ის არ მოგეწონება, მე იმის დამხობა მოგინდება და სულ ასე ქუჩური ურთიერთობით, მიტინგებით, ქვეყან მე 50 წელს გადაცილებული ვარ, ხო?
რაც თავი მახსოვს ჩვენი ქვეყანა სულ რუსთაველზე ვიკრიბდება. აი მართლა დავიტანე. ვერ მივდივარ წინ ხო უნდა გავიგოთ ხალხო არა და უნდა უთხრა ჩვენ შვილებს ხო ჩემი შვილი ერთ-ერთი ამერიკაში სადოქტოროს იცავს ბიოქიმიაში. მე უთხარი ჩემ შვილებს არ მოგწონთ არსებული ხელისუფლება მღვდლები მე რო მღვდლები არ მომწონდა მე გავხდი მღვდელი. ხო და შენ თუ გინდა შვილო რომ შეცვალო მთავრობა შენ იყავი პროფესიონალი ეკონომისტი იურისტი ღვთისმეტყველი არჩევნების გზით მოდი ხელისუფლებაში და მართე ქვეყანა. ხა დედა რო ეტყვის და მამა რო აბა გავიდეთ მიტინგზე და პოლიციელს დედა აგინე და კოქტეილი ესროლე ესე ქვეყანა არ აშენდება. მოლოტოვის თორე კოქტეილიც არის და კოქტეილი მარგარიტა რო ესროლო. ესე ქვეყანა არ აშენდება. მე იმას კი არ ვიძახი რომ ჩვენ იდეალური ხელისუფლება გვყავს. ბევრი რამე ეშლებათ, მაგრამ ასე შეცვლა ხელისუფლების და თან ბავშვების ხელით, აი ეს ახალგაზრდობა დგას ხო ის ვიღაც ლაზარე რომელიც ესე რაღაც დახატული როა რაღაც გოგრას რო გავს რაღაც ჰელოუნის გოგრასავით როა დახატული ხო და ის არის გმირი დღეს წარმოიდგინეთ რა და ჩვენ თაობას კი არ უყვებია რომ გიორგი სააკაძე იყო გმირი და დემეტრე თადავდებული არის გმირი და უამრავი გმირები ყავს ხო ან აკაცუკი რას ნიშნავს კაცო ხო რაღაცა უცნაური სახელები უცნაური ტერმინები და მე ჩემ შვილებს ამას ვეუბნები შვილო რომ მე გამიხარდებოდა რომ შენ კარგი პრემიერ-მინისტრი გამხდარიყავი ან მინისტრი ან რა ვიცი რაღაც დეპარტამენტის თავმჯდომარე ოღონდ ამას ჭირდება ქუჩაში სირბილი კი არ ჭირდება ამას ჭირდება წიგნი ამას ჭირდება შრომა დაუღალავი შრომა ილია რო ჩამოვიდა პეტერბურგიდან რა თქვა როგორ შემხვდება ჩემი ქვეყანა მე და მე რას გაუკეთებ ჩემ ქვეყანას აი ამ ჩვენს ახალგაზრდებს ეგ უნდა უთხრა შვილო მიტინგზე კი არ უნდა იდგე წადი დრო არ დაკარგო ბევრი ისწავლე და მოდი კანონიერი გზით ხელისუფლებაში და რაც არ მოგწონს ხელისუფლებაში ეს გააკეთე შვილო და არა ესროლე და მიდი ყოჩაღ და კარგი ტიპი ხარ და სელფები იღო აი რა არის ახლა ეს და ამას სამწუხაროდ ხელისუფლებიდან ძველი ხელისუფლებიდან აქებს ხალხი ეს არის ახალგაზრდობის დაღუპვა კი ბატონო მე ხუთი შვილის მამა გელაპარაკებით ხალხო მე არ მინდა რომ ჩვენი შვილები სულ ცხოეთში დარბოდნენ მიდიოდნენ აქ უნდა გაიხსნას ისეთი სასწავლებლები რომ ახლა მენატრება ჩემი შვილი უკვე მეორე წელი არ მინახავს ვერ ჩამოდის რომ შეიძლება უკან არ დააბრუნონ აღარ შევიდეს ქვეყანაში კი ბატონო მე მინდა აქ იყოს ესეთი სასწავლებლები რომ ჩვენმა შვილებმა აქ ისწავლონ თუ კი იყალთოს აკადემია იყო და თუ კი გელათის აკადემია იყო როცა ვენას ჩალაკონდა გადაფარებული და ამერიკა არ არსებობდა და რუსეთი ჭაობში დარბოდა და ჩვენ აკადემია ქონდა აღარ შეიძლება დღესაც ქონდეს დღესაც გვაქვს აკადემია მაგრამ უმაღლესი სასწავლებლები უნდა იყოს ძალიან მაღალი დონის. და ამას ჩვენი შვილები გააკეთებენ, იქიდან რომ დაბრუნდებიან, როგორც ვაჟა დაბრუნდა, როგორც ილია დაბრუნდა, როგორც აკაკი დაბრუნდა. მაგრამ ჩვენ შვილს მიტინგზე დავაყენებთ, რა გამოვა ასე, არ გამოვა. კი ბატონო, ეს თემა ჩვენი საუბარი ძალიან საინტერესოა და კიდევ გაგრძელდება, იმედია. ნუ პირდაპირ ეს თავისი წესებია და სამწუხაროდ არ გვაქვს იმის დრო რომ ასე სიამოვნებით გელოდებით მომავალშიც რა თქმა უნდა. გეცლებათ